გაქნი, გაქნი. დღეს და ჩემს მაჩვენე შენი ვიდეო და ძალიან მოეწონა. ეხა ვხატავთ მარიამას. როგორ კონცენტრირებულია? მე? თმე როგორ უნდა გაიკეთო? ესე. Nice. კარგია, კარგია მოწონს. ვაფშე არ მგავს. ანუ უბრალოდ ვიღაცას ვხატავ. შენ ეს მგავს მე? კი, აი. ოღონდ არასწორ მხარეს დავუხატე. შენ? მეორე მხარეს მაქვს ხელი. Nice, თუ ჩემი ვაფშე არ მგავს. კაი, ახლა მივალთ და დაგიბრუნდებით. დაკო რა როგორ რა ძალიან ყლეობა. არა, ნუ ცოტა ხმა. ძალიან ყლეობა. რიგია. უბრალოდ რიგია. არა, მაინც თვითონ ძალიან ფენსი ბარში შევედით. რა, ძალიან პატარა ადგილია და მაინც ვერ დავიკარგებით, რომ ვერ ვნახოთ ერთმანეთს, ამიტომ მე ვთქვი? ნატო. ვინც არის უკვე ძალიან არა უშავს. დავსხდეთ სადმე და სხვა იმის თქმა შეგვიძლია, რომ თემატიკა ამ ფართის არის ილუზიების ღამე და მოდი შევაფასოთ საღამოს განმავლობაში ყველაზე კარგი კოსტუმიანი ადამიანი ვიყოთ, გარდა შენი აბადოკისა. კარგი. თან რო წავიდგათ წინ ერთად. კარგი თაკო, არ ინერვიულო. ჩვენ სულ მინდა მძიმა. ეხლა არის 9 საათი და ჩვენ ველოდებით რიგს. როცა უნდა დაიწყო 6 საათს დაწყება. რა? ვერ ველაპარაკო. There is a wish right now, wish right now, wish right now. რა? რატო გადაგვასწარე? ეს შვება ეგრე? კი. არ ჩვენ ვართ ხო მარტო სახე ქალები? არა, ჩვენ ვართ. მე არ ვჩვენებ. ვიღე? ვიღე? ორი წუთით. ეგ როდის ამოიღე? ამაში არის ხო? ორი სიგარეტი. გაუმარჯოობა. გაუმარჯობა. ლიდერი. რა? სჭირდება თუ არა აქციას ლიდერი? იცით რა? ჩემი აზრით არა სჭირდება. ეი, ჯუჯ დაუპრეს და გამავტოვე. უბრალოდ ცხოველი. თვალიდან კრუპნი აიღე, მერე ეგრევე გიზოზე. აუ, არ ჩანს თვარე. გიზო? აბა ვნახოთ. მეორე მთვარე. აა, ცოტა ხან მაგაში აი ეხა ჩანხარ. ნაიჩოცეთ. ფლეშს არ ანათებს? არა, მაგრამ ისა აქვს. ნაიჩოები. ხო. და ეგრე ჩანს. ელენე ხო არ ჩანს? აუ, გაფუჭდა კამერა. არც ის. ეხა ისოს გადავცეთ. ხო, ეხლავე. მართლა? გჩუქნიან? სულ მინდოდა რომ ხელში მჭეროდო. მართლა. ისა. ეს ჩანს ეხლა უეჭ. თუ ხელს ვაფარებ რა. არა. თან როგორ დასტიკერებულად აქვს. ელენე ხსა. როგორ მოზომებული გაქვს? როგორ? მოზომებულია? არა. ნაღდი? ვაიმე! ნაღდად არ არის მოზომებული? აა მე მგონი რომ კი. კი. აი აქედან დაიცა ჩემი სიხარულო, აბა. გავზუმოთ. ეს იღებს ეხლა? კი. ვაი დედა. ჩართულია. ნუ გეშლით, ელენე არ ჩანს. ღამურა! ძალიან კარგად ხარ. აბა იარეთ. ექშენ. ვაიმე რა კარგები ხართ ყველანი! ელე რამე გააკეთე, ჩანხარ? მართლა? კი! Yes! აუ, ძალიან კარგები ხართ. კამერისთვის მაგარი კადრი. ეხა რა მინდა იცი რომ აი მე დავტრიალდები და წამომყევით. მოდი! მაგარი ბიჭია ეს ვისია? ნინ, ეხა ისეთ გადაიღე, ნახე. ნინის გადავუღებ. პატარა ბავშვები რო ვაი მე ელენე მოხვდა კადრში ბოდიში. ჩანხარ გოგო იქიდან იღებს. საიდან? გვერდიდან. ელე მე და შენ ვიღებთ. აუ რა მაგარი კადრია. მან? ოი ეხლა გამომართვეს. გამომართვეს თორე ძაღლი მოდის უკან და. არა დაბოლო. ოკეი. გახსოვს შენ დიშვილი ეგ გამახსენდა ეხლა და არა, რამდენი გამახსენდა? პატარა ლაიკა რო გამომეკიდა და ლაიკა! კარგი გოგო, კარგი. ყველაფერს ნუ იცი. ვაიმე. გამარჯობა. ჩემო გამარჯობა. შვილებო. გავხარ? კაი. დღეს არის 13 იანვარი, ორშაბათი და დღეს აღვნიშნავთ პირველი სავსე მთვარეობა. ძალიან გამარჯობა. კი, გემო. 2025 წელია. ნაკლად ამარია დამიკიდეს. მაგრამ ჩემ შვილებსაც მივესალმები. რა? ჩემ შვილებსაც მივესალმები. კაი, მოდი. გამარჯობა. მაგრამ გამომყვნენ გიზო, ელენე, ნინი და ისო. ისოს დიდი მადლობა. თაკო და მარიამო ეს თქვენ. შემდეგი სავსე ლალიკოს რა შეთქვი? ლალიკო, შენც აი ეს. შემდეგი სავსე მთვარეობა იქნება 12 თებერვალს. ჯერ არ ვიცი როგორ აღვნიშნავთ. რამე სურვილები გაქვს? სავალზეთ და იქნებ სპონტანურად მოდი. კაი. ესე წინასწარ აღარ წესით არც ეს იყო წინასწარ დაგეგმილი. მაგრამ ხო, წინა ერთ თვით ადრე არ ვიფიქრებ რაღაცნაირად, იმიტომ რომ მანამდე ჩემი დაავადების დღეა და ეგ მაქვს, მაგაზე მაქვს საფიქრე. არა, არ მაქვს საფიქრე, არაფერს არ ვაკეთებ. ხო, ეხლა სად მიდიხარ? ანუ? ჩაი რომ მოუყვე შვილებს. რომ ვუყუროთ კინოს. პირველ სეზონისთვის არ ვუყურებდი. კენტა სერიისთვის. ძალზედ. მეოთხედ ვუყურებთ. აა. ო. შემიძლია დავიწყოთ Alice in the Borderland ან Harry Potter-ი გავაგრძელოთ. ცოტა გავიფასოთ? კი. ეს სამთავი იმ მჰმ. კაი. აი, ესეც ითამაშეს, ჭადრაკიც ითამაშეს და მაგის მერე ვიყავით. ჭადრაკამდე როგორ მივიდნენ არ მახსოვს სიმართლე. გაგეხსენებ. ეხა? გამოვთო თუ? არა, იყო. როგორ და ჯერ ხო ჩავიდნენ, აი მცენარეში ჩავარდნენ. მერე მანდ გამოტანებული ვიყავი და ისე გათავისუფლდნენ, რომ მაგ. საღებავი რო იყო. გახსოვთ ბევრი გასაღები. არა. ბევრი გასაღები იყო და ის იყო კარი გვასაღებს მთებიანები იყვნენ დაბრუნებდნენ და ქარი ამ ქვიზიფსის დამზადებას დამზადება, მაგით და მაშინ რო დაიჭირა და მერე გავიდნენ ამ კარს და მერე აგვიჩნდნენ ჯამბაზი. და ამ ყველაფერს რატო აკეთებენ? თუნდაც რომ გამოიძიონ, ისე. ხო, ნუ თუ ასეთი ფილოსოფიური ქვა სად არის? სად არის ეს არის? ფილოსოფიური ქვა არის ქვა, რომელიც უბრალოდ უზრუნველყოფს და და? როგორ იცი? ხო აღმოაჩინე რა და იტყვი. ნუ არსებობს საერთოდ? ხო, გინახავს ქვა ეგ ანუ არის და იციან რომ ვოლდემორტი იყენებს მაგ ქვას იმის ცუდად. კი არა და მე მგონი გონიათ რომ სნეიპს უნდა მაგის მოპარვა, გამო რომ პირველად მივიდნენ და სნეიპს დაასწრეს და დამბლდორს უფრო. და მაგის მერე როგორ გამოჩნდნენ ამბიდენები უკვე აღარ ვიცი. არ გეტყვი. კარგი, გამოვდო, დავიმშვიდობოთ. კარგი, კარგად. კარგად გადაუჩა. და იქ ნუ გოგოები არიან. ხო და მაგიტო ფიქრობ ახლა გოგოს სახელზე. კაი, მერე მოვიფიქრებ. კაი. გამარჯობა მარიამ. გამარჯობა ნატა. რას შვები? ვკითხულობ თერავადა ბუდიზმს და მივედოვნებ, რომ დღეს ჩვენი ტანჯვები დამთავრდება ამასთან ერთად. ჩემი აზრით აუცილებლად დამთავრდება. კი. ხო, ანუ ნატების შურებას არ იყო დღის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საგანი, მაგრამ ეს იყო ასევე ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი რამ ჩვენს ცხოვრებაში შეიძლება დღესთანაც ურთიერთობა ქონდა ასე რომ გაგვიკეთდა და გეძინა გუშინ? მეძინა? კი, სამწუხაროდ. ოღონდ აი ძალიან ფხიზლი ძილი რო გაქვს და რო ვერ ირგებ. ხო. აი ეგეთი. ნერვიულობ და მის ფონზე. აი დედა თქვენს ეძინა. ვაჭახმადრე. და ამის გამო ერთ-ერთი ჩვენგანი ამ საგანს ჩააბარებს და ერთ-ერთი ჩვენგანი ვერ. და ვნახოთ. არა, ორივე ჩავაბარებთ, ორივე ვაბარებთ ამ საგანს. რომ დავწერთ და გამავალთ დაგიბრუნდებით. ეფექს განიხილავ? მე არ მაქვს ეფექსის ქულა, მაგრამ ამ გამოსაზრდელად თუ ისე დავწერე რომ ეფექსზე გავედი, რა თქმა უნდა გავა. ოკეი, ოკეი, გასაგებია. პირიქით ეგ იქნება ჩემთვის რავი, მთელა მადლი, რომ გასაგებია. იმას ვიზამთ, რომ გამოვალთ გამოცდიდან დაგიბრუნდებით და გეტყვით როგორ წერეთ. ეგ არ გვეცოდინება. არა, იცი. სავარაუდოდ. აა, არ გვეცოდინება გამოცდის მერე. სავარაუდოდ რამდენს ავიღებთ ჩვენი აზრით და მერე შევადარებთ. დავწერთ თუ არა? აა, წყვეტში. დავწერთ? დავწერთ. დავწერთ. აბა ჰე, შვილებო. გამოვედით. დავწერეთ. პირველი მაგით რომ დავიწყოთ და მადლობელი ვიყოთ ამისთვის. თავიდან ცოტათი შოკი იყო, იმიტომ რომ თან რატო გაიხსნა საერთოდ რამდენიმე წუთით ადრე exam materials-ი, არავინ არ იცის, მაგრამ ნატალამ მეძახის რა, ნატალამ მეძახის და მოდი ორი წამი, მივედი და გახსნილი აქვს გამოცდის საკითხები და ამ დროს 3 წუთია გამოცდამდე დარჩენილი და ამასაც გაფრთხილება აქვს, მეც გაფრთხილება მაქვს და მეთქი bro, რაღაცა შარში არ გავხე. მაგრამ მერე სხვადასხვა თემები დავწერეთ მე და ნატალამ და ნატალა ჩემზე 5 წუთით ადრე გავიდა და ძალიან დიდი ხანი ვწერდით, ანუ სადღაც საათი და 40 წუთი სადღაც. კი, ეგრე. სადღაც ეს მაგდენი ხანი ვწერდით, რაც ძალიან გასაოცარია, იმიტომ რომ მაგდენი ხანი არავინ არ ვრჩებით ხოლმე არასდროს გამოცდაზე. მეც კი არ ვრჩები ხოლმე მაგდენი ხანი და ნუ უცებ გინდა საიბი მოგითხრა? ჰა? უცებ გინდა საიბი მოგითხრა? კი. მე უთხარი მარიამას საიდუმლო. გამარჯობა მეგობრებო, კი არა და ჩემო შვილებო, ისევ დაგიბრუნდით უნივერსიტეტის ეზოდან. წინაზე რომელიც უნდა მეყიდა, წინაზე რომელიც უნდა მეყიდა და რო ამერია სიმთვრალეში და სოხო რო არ გამახსენდა წინ. თაკო მწეველი გახდა. აუ ეს რო პატარებია, წინაზე ესა ვიღე და სხვანაირად მომცეს. მწეველი გახდა. აჰა, ნატალი. და ბანძი სიგარეტი იყიდა. ძალიან არ არის ბანძი. ძალიან წვრილი იყიდა. ეს იცი რომელია, რო ეკა ჩემი და იმენა რატო არის ესეთი? სამაგეროდ ჩემ კვირტუქს უხდება. დღეს ის როგორ შევცხვა ეს თვითი, იმიტომ რომ ყურსასმენებიც ცისფერი მაქვს, ჩანთაც ცისფერი მაქვს, ესენიც ცისფერი მაქვს და ძალიან ცუდია. მეც ცისფერი ვარ. გავი. გამომართვი, სხვა გზა არ არის. თაკოს coming out. ძალიან ლამაზი წყაა, მაგრამ არ ჩანს. დაცალე და სხვა დროს არ შეცდა. აუ ის რა? She's a man eater. მგონს. გადატყდა. არ გადატყდა, არ გადატყდა, გასწორდა. ხო არა? აქედან დაძმობა შეიძლება. რა მაგარია? თან სინემა რაღაცა არ არის. მე დილა მისმა გადავიღოთ სერიები. ჩანს. შენ მგონია ვერ ხვდები რო ჩანს? აუ ეხა სირცხვილია გამოჩენა. გაქცე ბიჭო მგონი. ეს ძალიან დაბლა. ცივია? არა, არ ვიცი. უბრალოდ საწილოა. იეპ. თავი გამსვლია. აუ! აი გამორთა, კაი? გამორთა. პირველ კურსს ურეკავო ნიკოლა შენი. აი იქ უნდა იყოს ეხლა. აი ჩავაწყობა ამ წელს. ღოჩა, ძალიან ღოჩა. ანუ მე მთელი ღამე გავაშორე, რომ არაფერი არ გამიკეთებია. მე გვინდა Her arms, they got you. She's got me spending, spending all your money on me. You spending time on me. ჩვენ გვაქვს ფსიქოლოგის ფინალური. ყველა სხვაგანერა. ყველა ბიზე ხურავს. მე ბიზე ჩამოსულე ვარ უკვე. 52 ქულა მაქვს ეგ რას ნიშნავს? აა თაკო, აი ეს ისევ რო რამე? რო რამე ხო, თუ ვერ მოვიდი, გამოვდივარ. ო, როგორ მინდოდა? მეც ძალიან, იმიტომ რომ გავათენებდი რა, ძალიან მეძინება და მერე აღარ ვაყენებ. Check it out. მეშინია სიკვდილეს და ვერ კარგი, ჩვენ პოდკასტში Adventure Time-ს ვუყურებდი ძალიან ბევრს ამ ახალ წლებზე. ნახე, გაქვს. კი. და მანდ მახსენია. თაკო კი არ ვარ. Ice King რო იწერდა ვიდეოებს და ამ საიმონის ძველი ვიდეოები რო არის რა მესტვაში. Hello guys. Hello guys. ხო. ჰა? ხო. ხო და ანუ მაგარი იქნება ეგრე რო იპოვონ რა, აი რო გაგიჟდები. ეს ვიდეოები? ხო, 30 წლის მერე. და ნელა-ნელა რო გიждები რა, რო ნეტა სად გავიგებთ შენი სიკვდილის შესახებ, რა ადგილას ვიქნებით? აუ, ცვეთში, მოდი ვივარაუდოთ. მე ვაცნობ. მეც მგონია რომ ნიკოლა, აი მე რომ მოვკვდები, ნიკოლა გულში რაღაც სიცარიელე. მიგრძნობ? არა. ჭიქა გამიტყდება. შენ მოწევით იქნები დაკავებული და რაღაც იმას რა ქვია, რო ვერ ეწევი რაში ხარ? ჰა? რო ვერ ეწევი და მოწევა რო გინდა რა ქვია? ლომკა? ლომკა, ლომკას დააბრალებ, რომ უი ლომკას ბრალი არ ეწევა, ეწევა? კი. არ მეწევა. მართლა იუ. ეწევა. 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 ნატალი არ მეწევა. ვიდეო დასტური მაქვს აქ. როგორ წუწუნებ იმაზე, რომ სიგარეტს ვერ უკიდებ და თხენი სიგარეტი გაქვს. არა თხენი. წვრილი. ძალიან ინოსენტ არის ნატალი. ნატალი დაფიქსირე. დავაფიქსირე. ჩემო შვილებო. ესე გადავიღებ მე. ნუ მეც მე დავიჯერ და ეგრე გადავიღებ. Oh no, დისკზე ადგილი აღარ მაქვს. Yes. ძლიერ. არა და წესით ყველაფერ ოთხი წუთი დარჩა. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. გამარჯობა მეგობრებო. დაგვრჩა 50 წუთი და დისკზე დარჩა 4 წუთი. ჩვენ ახლა გვაქვს მაკროეკონომიკის ფინალური, მე და მირიმი გავდივართ მესამედ. გამარჯობა. ისე რა. გამარჯობა. და როგორა ხარ, ანუ რამდენი გაქვს? ხო და აი, დავკვიტო და მოგიყვან. მე მგონია რომ მეტენება, მერიმ შენ რა გგონია? ვერ გავიგე რა გიკითხები. რა გგონია? რო რას იზამ ამ ფინალურს? აა ჩემი აზრით ბარიერს გადავრახ. კარგი, შენ რა გგონია ლალიკო? რამდენი ქულა გჭირდება? მე და შენ ავიღებთ FX-ის კულას და მერე 10-ში კარგად დავწყდით, ჩემი აზრით. კარგი, იმედია მეოთხედ არ მომიწევს ამ საქმის გამო, იმიტომ რომ ძალიან სერცხველი იქნება. მე ხომ 1000-იანი გოგო ვარ, ოქროს მედალზე დავამთავრე სკოლა, არ მეკადრება. თან მგონი სემესტრიც დამემატება თუ მეოთხედ მომიწია გავლა და დამემატება. არ დაგემატება. არ გემატება. აი. სად ნახევარი იჯექი მაკროეკონომიკის გამოცდაზე? რა ქენი? FX-ზე გავალ რო რამე. თუ ანუ 20 ქულა უეჭველი მაქვს თუ თითო 10 ქულიანია და თუ ძალიან მოინდომა იმ 7 ქულასაც დამიწერთ და ვაბარებ. შენ რა ქენი? ჩემი აზრით აბარებ. ანუ მარტივი საკითხები იყო თუ მომიწვენა. ძალიან მარტივები იყო, ოღონდ ფილიპსის მრუდი ვერ გავიხსენე, რა თქმა უნდა. ვერც მე ვერ გავიხსენი არა და გასწავლე. და ეხლა მინდა რომ ბონუს ამოცანა რო იყო, ეგეც არასწორად დავწერე. რომელი? ბონუს ამოცანა. ხო, ეგ დებილობა იყო. ის ქენი. შეთანხმება მოიტანა იმენა ბონუსი. ანუ მეთქი ძალიან მარტივია თქვა და ფორმულას ჩავხსნი პირდაპირ და მერე მივხვდი რომ ეგ არ უნდა მექნა და რაღაც. რატო ვიღებ? ეგ? ორი წუთი დარჩა და ბარემ დავცვი რა. ბარემ დაგგახარჯავთ. მე მოკლედ ბავშვობაში ჩემთან იყო მშენებლობა რა და აი ეს სამწეკრანი იყო სამი ცალი. ერთი ცალი იყო. სამი არ იყო. და აი ძალიან მევასებოდა ეს ამწეკრანი, აუ რა მაგარია, რა მაგარია და ყოველ დილით ფაფას რომ ატოვებდნენ, რაფაზე მაყენებდნენ, რომ აი ამწეკრანი მუშაობსო და ეს რო ტრიალებდა, აი იმენა ვგიჟდებოდი, მეთქი რა მაგარია და ერთი მეზობელი მყავდა, ნუ ის ჩემზე ერთი სამჯერ დიდია ალბათ და ბავშვობაში რო ეკითხებოდნენ რა გინდა რო გამოხვიდეო, რაკეტა მინდა რო გამოვიდეო და დარბოდა და აი ეგ არის საბურთალო. კაროჩე. ძალიან მაგარია. კი, ძალიან მაგარია. ეს დავწერე, ოღონდ ეს არასწორად გავაკეთე. მე მრუდი ჩავიყვანე ქვემოთ. როცა მგონი წერტილი უნდა ჩამე. აზზე რო რა შემერია, მაგრამ ეგრე ვქენი. რაღაც კაროჩე, ეს დაიკიდოს რა, ეს ხო არ კიდე იცი რა დამემართა? მოთხოვნა. მონეტარული და ფისკალური პოლიტიკები ამერია და ჯერ ფისკალურ პოლიტიკაზე დავწერე, ერთი ნახევარი გვერდი გავავსე და მერე მივხვდი რომ არ იყო ეგ. მონეტარული ფისკალური. მოულოდნელი მონეტარული პოლიტიკა მე ეგ წავიკითხე ფისკალურად და ფისკალურზე დავწერე და ბოლოს მივხვდი და გადავხაზე და მერე დავწერე მონეტარული. ეგეც არასწორად. რატო არასწორად? იმიტომ რომ მე დავწერე რომ ექსპორტი გაიზრდება თქო. რეალური საპროცენტო განაკვეთი თუ რაც არის ეგეც გაიზრდება თქო მოთხოვნა. ეგ შემცირდება თქო. მოთხოვნა გაიზრდება თქო. და რაღაც, არ ვიცი გავარტყი და ვერ გავარტყი როგორც ჩანს. არ გახსოვდა? სადღაც გვეწერა. აი ერთი წუთი დარჩა, მეგობრებო. მოულოდ ექსპ გრძელვადიანი პოლიცია მონ დამთავრდა? მონეტრულ მონეტარული. ა მონეტარული. ჯერ არა. მონეტრული. მონეტრული. წამები დარჩა. არა, ფინალური მაქვს 25-ში და ვამთავრებ ფინალურებს ჩემი კაი. ნიკხელი 4-ში უნდა მქონდა მაგრამ. მარიამო! იმენა აზრი არ აქვს ერთხელ? არა, აზრი არ აქვს. აი ვაფშე აზრი არ აქვს. არაფერი არანაირად აზრი. არანაირად. არ იცოდი ის დღეს თუ მოდიოდი. გაიმარჯობა. ხო გითხარი რომ საქმე მაქვს. რა ქენი, რა გადაგამართლა. მადლობა. ჩავფალდე. გიბროკავს რამეს? მშვენიერი. რამდენი ხანი აპირებ მგონი გაჩერებას? წესით დიდი ხანი გამოფენა რო არის მანდ მინდა შევვლო. კაი, მაშინ გადახალა. კაი. უი, გუშინ გავიცანი.